redattori, banchi, era neuma. Da asseti asociazie de rato nu da ce nu de spui și s-a închis să ne vizi. Magra via cu masă ta și sara vizi care s-a vrut da ideea și romului bune băim asociație bune băim asociație azders. Rați zaldau ta nevăt ucinde la bune băși. Da sori da am gamot că ne vizi spunze, udați cu resul, cât că sunt și eu zvebeli, o am pe romne vizi și și nevăda, vera rat zala gada ar tine vine da imas, rați martlat mie acinda. Ucam dacheva, უკან დახევა წარწოდნია და როდესაც უსაყვედურებდნენ ჯიუტობას, სიკერპესა და სიმკაცრეს, ყოველთვის ამ ფრაზას შეაგებებდათ. მეომრის უკან დახევა, გამოქცევა ბრძოლის ველიდან სიმუხთლეა, ღალატია. თვითონვე წარმოედგინა თავი მეომრად, სალიტერატურო საზოგადოებრივი ასპარეზი კი ბრძოლის ველი. და მემუარის ბარიერთან ილიას არაერთგზის დგომის მიზეზად სწორედ ეს სიმაგრე, შეუპოვრობა, სიმკვახე და მოუგდებლობა მიაჩნია. ბარიერთან მდგომარეობა ნიკო ნიკოლაძეს გამოთხოვდა ორთაბრძოლაში, როდესაც ის რუსულ გაზეთ ობზორს გამოსცემდა და სეკუნდანტად ამ გაზეთის თანამშრომლის პოეტ სიმბორსკის აირჩევდა. ნიჭიერდა პატიოსან კაცად მოიხსენიეს მემუარისტი და ამასთან თავგამოდებულ მცდელად, რათა ეს საქმე შერიგებით გათავებულიყო. ამაო ჩაუვიდა გარჯა, ერთმიორის ნიჭისა და უნარის დიდ დამფასებელი ეს ორი პიროვნება პირისპირ წარდგებოდა იარაღ მომარჯვებული და ვიდრე გასროლის ნიშანს მისცემდნენ, სიმბორსკის გული ამოუჯდებოდა და აფეთქინდებოდა. აშკარაა, დასაღუპად არც ერთი არ იმედებოდა. არც ის, ვისაც სეკუნდატობდა და არც ის, ვინც ამჯერად იქით მხარეს იდგა. არადა საქვეყნოდ ჭაბას ამდენი ხანია ერთად იზიდებოდნენ და სწორედ ნიკო ნიკოლაძის თავგამოდების გამო მოხდებოდა ილია სამუდამოდ რომ არ განუდგებოდა საზოგადოებრივი საგანმანათლებლო მოღვაწეობას და მომრიგებულ მოსამართლედ არ ჩაიკარგებოდა დუშეთში. სეკუნდანტის ტირილი მოქმედებდა დუელიანტებზე. რაიმე სხვა მიზეზიც ამოჩნდებოდა. დაზუსტებით ვერავინ იტყოდა და აღარც მემუარისტი დაიწერ ზედმეტ ჩხრეკას. მთავარია, რომ ჩახმახის გამოშრამდე აღარ მივიდოდა საქმე და შერიგებით დაასრულებდა. კიდევ კარგი, გასროლამდე ატენდა სიმბორსკი და არა გასროლის შემდეგ. ვახტანგ ჭელიძე ივანე მაჩაბლის ერთი პირადი წერილის ამ პასაჟს მოიხმობდა. იმის ნიმუშად, თუ როგორ ინარჩუნებდა ეს პიროვნება მიუკერძოებლობას, თუნდაც საქმემისთვის ძვირფას პიროვნებას შეეხებოდა. ის ისეთ მოამაგეს, როგორც ყოველ წარმართებას მაჩაბისას იმ კაცის სახელს უკავშირებდნენ, ილია ჭავჭავაძეს. სათავადაზნაურო გიმნაზიაში იწყებს ინსპექტორობას და ილიას ყველგან თავისი კაცი გაჰყავს. საადგილმამულო ბანკში იწყებს მოლარეობას და ილია ჩასვა აქაც, როგორც მისი უებურესია. ნიკო ნიკოლაძესთან პოლემიკა მოუხდებოდა და ეს ახალგაზრდა კაცი გამოსცდა სახელიან პუბლიცის თავისით ვერ შეებედავდა, უთოდ ილიას წაკეზებით მოქმედებდა. ის საპოლემიკო სტატიაში ივანე მაჩაბელი, თითქოს და მოიარებით, მაგრამ მინიშნებით გამჭვირვალედ კი მიანიშნებს მკითხველს ოპონენტის ცილის მწამლებობას, უსინგისობას, ნამუზე ხელის აგებას, თორემ თვალთმაქცობას ხომ მოურიგებლად უკიჟინებდა. ნიკო ნიკოლაძე საპასუხო წერილში ნართაულით აღნიშნავდა ივანე მაჩაბლის ზურგს უკან ილია ჭავჭავაძის არსებობას. რაკიღა დროება ივერიის გაერთიანებულ რედაქციაში ჩამოაგდებდა სიტყვას, თვით ოპონენტს კი წამდა უწუმ შვილად და ბალდად მოიხსენია. და აი, ივანე თავის ძმას ვასილ მაჩაბელს ბარათს უგზავნეს პეტერბურგში. ნიკოლაძემ ჭავჭავაძე ცოტაოდენი გადაკრა ობზორში, რატომ ხმას არ იღებს შემს ლაპარაკზე დავა. ჭავჭავაძე გაცხარებულიყო და ეს დიდი შეცდომა მოსწონდა. ნიკოლაძე დუელში გამოეთხო. არამართლებს ილიას ასეთი მკვეთრი ნაბიჯისათვის. მიუკერძოებლობა მიუკერძოებლობად და რაოდენ საგულისხმოა ქართულ დუელიანას სრული სურათის აღდგენისათვის ეს მცირე დეტალიც და ის ფონიც თუ რა ვითარებაში და ვის მიერ გახმიანდა. საერთოდ კი, როგორც ამ ფრაზიდან ცნაურდება, ივანე მაჩაბლის ბუნებისათვის სრულიად შეუფერებელი ყოფილა დუელში გაწევა და ამგვარები, მიუხედავად მისი ფიცხი და ამაყი ხასიათისა. თოფის წამალივით რომ ფეთქავდა და ოდნავ ურიგო სიტყვასაც არ იტმინდა. უკიდურესი დაპირისპირების ჟამსაც ილიასთან ბანკობიადის შვიდწლიან ომში დუელში გაწვევა მათ შორის არ მოხდა, თუმცა ილია ყველასთან
საამბიციო ტიპო შემოგვიწევს. მიდევანდო ბატონობერ. ძალიან ბევრი დუელი მომხდარა ქალების გახოლადაში. და ელაგეს არ მოხდებოდა. ერთადერთი შემთხვევა ყოფილა რომ ქალი ყოფილა დუელში ის. აბა, ეს მამაკაცსაც მოჩაოცხებს და დუელიანტი ყოფილა ქალი. მეგორი რაღაც ინგლისელი, რაღაცაც ვიბრატონ გიზოს რაღაცა, თქმა უნდა. არის ხო გიზოზი არა. მაგდა იგი გიზოზი. იაკო ხიანტეს როშინავს. სასაჩი გაწმენდ მართლაც ალბათ იმიტომ რომ გაადაიხე უკან იქ სადაც ქალიც კი შეიძლება დუელში მონაწილეობდა. ვერავინ გადაგიჩება ისე რაღა დაგიმალოთ ისე და ეთყობა ვერც ის რომ ქრისტიანები ვართ ის რომ ყველა ცდილობ რაღაცა ვიყოთ მამის მინიმალურად ქრისტიანები ამ შველის პირადად ასე ვთქვათ ჩემი ხასიათის ადამიანს მქონია რამდენჯერმე შემთხვევა რომ არ მხსენები არაფერი და პირველი რაც გულში გამივიდა ეს იყო რომ აი რატომ არ შეიძლება აი ეს რაღაც მომენტის დროს იმდენად არ შეფოთებული ჩემი შინაგანი სამყარო რომ ამის საჭირო არ იქნებოდა კანონის წინაშე პატივი პასუხისგება ან რაღაცა, აი იყო ის რაღაცა თითქოს ამიტომ მოკლედ რომ გითხრათ, მეც წავიკითხე შემეცინ თავიდან და უნდა გითხრათ, რომ ყველაზე რაც ჩამჩენია თქვენ გონებაში არის ციგნები, რომლებიც ფოთ სასიამოვნო მოგონებებს კი არ გვახსოვს თითქოს ყველაფერი, მაგრამ გვახსოვს ის განცდა, რაც მაშინ ამიცადეთ და ის რაც მაშინ დამაცალენ ამაღელოდა პირველი წაკითხული წავიკითხე იყო სწორედ განსაკუთრებით ის ნაწილი რომელიც თქვენ აღნიშნეთ წერან და ეს არის ეპილოგი რომელიც ფაქტიურად ამ წიგნის გასაღებს აძლევს მკითხველს და პირველად არ მომაჩინე რომ ჩვენ თანამოაზრებად ვთვლი თავს მე თქვენ ჩემ თანამოაზრებას პირველად არ მომაჩინე რომ რაღაცაში არ გეთანხმებით პროცესობა არ დაგეთანხმებით იმაში რომ თქვენ შეთვალეთ ეს თუ არ მომეჩვენა რომ ეს არის ამოსუნობა იმ ავტორისა რომელიც უფრო მძიმე მოვალეობას გამოიხსნა უფრო მძიმე საქმეს გამოიხსნა და ამ წიგნით სუბუქად გადაუარა ასე ვთქვათ რაღაცას მე ვიტყოდი რომ არა მე ამას არ ვთვლი ასე და უფრო ბატონ ივანეს ეთანხმები იმაში რომ ეს მართლაც არის ერთი განუყრელი ნაწილი იმ დიდი შრომისა, რომელიც ჯერ არ დასრულებული და ვისურვებო კიდე დიდხანს გაგრძელდეს, რომელსაც ჰქვია ერი და ბედის წერა. და მე ასე მგონი ამის საფუძველს მაძლევს თვითონ ავტორის სიტყვები, რომელიც შესავალში წერს, რომ აი ეს ყველაფერი, რაზეც წერან გავიცინე, არტისტიზმი, რაღაც სპექტაკლი, რაღაც არასიკვდილების დამთავრება, ბატონოსტომი თავის მოცალეობასაც ასე ხსნის, რომ ის რომ არ ყოფილიყო ქართველი ხასიათის ეს თვისება, ესეც იყო ამოსუნთქვა იმ ძიმე და ტანჯული ცხოვრებისა, რაშიც ჩვენ ფაქტურად ისტორიულად ვიწევდა ცხოვრები. ამიტომ მე მაინც ვთვლი, რომ ეს არის მატყუარა სიმსუბუქით დაწერილი წიგნი და ამის ყველაზე კარგი დასტური გახლავთ სწორედ ეპილოგი, რომელიც მართლაც არაჩვეულებრივად მთავრდება, როცა გამოცანასავით მიმართავს მკითხველს. მე შენ მოგცემ ამ კითხულებს, შენ გინდა წაიღე და აიტოვე, გინდა ყას დაუბრუნდი ისეო, ოღონდ მის შემობრუნდები იმ წუთში, სული გაგმინდეო, გაიხურსეო და იქნებ ის სიცილიც კი გაიგონო, რომელიც არ შეიძლება იქ არ იყოს, ნიკოლოზ ბარათაშვილის სიცილი, რომელსაც ვერსა და ვერასოს ვერ გაიგონებ და ბოლო განსაკუთრებული, თუ კიდე არ იჩქარებო, თუ ელიო, აუცილებლად მისი აჩრდილის გამოჩნდება, თუ ელი, თუ ელი, თუ ელი, და თითქოს ეს ყველაფერი მართლაც მტკვრის ასე თავისია ძუძუნის ფონზე დიახ მიმდინარეობს. მაინც მგონია მეგობრებო, რომ ეს არის ძალიან საინტერესო დაჭერილი, ოღონდ მკითხველია დამდობილი ამაში იმით, რომ მაინც რაღაცა სასიამოვნო, სულუკა წასახით წასაკითხი მგონია, აქ არის მთელი ქართული ხასიათი, თვითონ ბატონ ივანესაც კარგად გადაასახავდა გიას დავით ახმევი, მართლაც ასეა. ჩვენ ამდენი უცხო გავიდეთ ერთმანეთს იგრუპირაობი და ნახევარ საქართველო ნახევარ დუელში იმყოფება. და მაგრამ აქ არიან ძალიან კარგი კაცები და მე განსაკუთრებით გამოყვარდა ნიკოლოზ კიფანიძეს, რომელმაც
დუელი გამოუცხადა ფაქტიურად თავის ევროპელ დირექტორს. თავის ევროპელ დირექტორს, რომელსაც რავი ალბათ ჩევაყოლა და სამწუხაროდ დღესაც აქვს ასეთი ჩევა დირექტორებსაც, დირექტორებსაც, მასწავლებლებსაც, რომ თავისაზე უღონო რაღაცნაირად დაჩაგრონდა და აი მან არაპარტია ეს და იძულებული გახადა ის, რომ ტყვის გარეშე გაიმარჯვა იმ დუელში. დიახ, ის ნამდვილად ფიცის კაცების შთამომავალი იყო, არც ის უშენ დახელს, რომ სათვალეს ატარებდა, არც ის, რომ დიდი ჯანმრთელობით ვერ არიან კაცები, რომლებიც შინაგანად არიან რაინდები და მათი სიტყვა ისე ჭრის, როგორც თვია. ისე რაც შეეხება იმას, რომ სისულელია დუელი, რაღაც ახლა სიტყვაზე თუ მენდობით, აგეთ სანამ თქვენ მსჯელობით ფიქრობდი ახლა, ვინ დამეყენებინა სპორტის ადგილზე. ვინ უნდა დააყენოს თავმა მეუღლე, ძმა, შვილი, თუ რა ძალიან ძნელია, ალბათ რაიც ახლა ნუ მიწყენ, სწორად გამიგეთ. შეიძლება მეუღლე უფრო დაიმეწოს თავმა რაღაცისთვის, ქართველ მომენტზე ძმა და შვილი. სადუელოთ, მაგრამ მაინც გონია არეთნა უბედური ის ქალები, რომლებსაც დუელში დაეუფლებოდა ფრები, იმიტომ რომ არც ასენე თქვენ ცოტა აგდებოდ ვიღაც ემპიდეების გამო, მაგრამ რა ვიცი ახლა ვერ გეტყვით ვიდნენ თუ არა ის ქალები სადუელოთ, მაგრამ საქართველო მანამ იქნებოდა და იქნება საქართველო, როგორც ბატონი როსტომიანი ყოფილი ქართული დუელიანო, ეს ქართული ეპითეტი კი არ არის მარტო, ეს სწორედ იქნება იმ განსხვავებულობის და იმ სიღრმის მაჩვენებელია, რითაც ქართული დუელიანა იმ საერთაშორისო ციკლის ნაწილი კი არ გახდა, რაღაც გამორჩეულობით არის აღმეშთილება. მე მგონია, რომ დღესაც არიან ასეთი ბიჭები, ასეთი კაცები, რომლებიც იმას კი არა, რომ კაი თუ ძმა ხარ ახლა დინება კი არა წერილი არ მიდის თავის მისამართზეო, არამედ შემართული არიან. მე ვიცი, რომ ბევრმა კარგმა ვიცმა თავის წაგო ამის გამო, მაგრამ თუ მაინც რაღაცას უნდა შეეწირვას კაცი, ვისურვებით თუნდაც ჭყალებს იმ სისულელეს შეწირვოდა, რასაც პირადი ღირსების, დედის, მეუღლის, დის ღირსების დაცვა, ვიდრე 100 წელი ვიცხოვროთ და სულ არ გამიგონია და კარგად ვიყო. მე ასეთი საქართველო მიყვარს, მე ასეთი ქართველი კაცი მიყვარს და მეგულება კიდეც ახალი კაცები კაცებია, მე ყველას ვისურვებ თქვენო ასეთი კაცების სიჭარბეს. ოღონდ რა თქმა უნდა სიგრძელი დაარდასრულებული დუელები ყოფილიყო თუნდაც სიმბოლური საქართველოში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მე კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ სწორედაც ერის და ბედის წერის გამიყრელ ნაწილად ვთვლი ამ წიგნს და იმედია ამისთვის არავინ არ დამჭირდა. შეგიძლიათ ვარ, რომ ასეთი კაცების ასეთი შთამომავალი ხალები არიან აქ და მადლობა თამასთან, რომ თქვენ სულის მოსაბრუნებლად გააკეთეთ ეს, რომ ჩვენი არტისტული ბუნების, ჩვენი მაინც ერთმანეთის სიყვარულის გამო, რომ ბევრი მეტებით, რომ ფიცხები და ტემპერამენტიანები ვართ და ბატონ ივანეს პასუხი. პასუხი რა არის? პასუხი ის არის, პასუხი არ არის. ყველა ჩვენი პასუხი ვარ. აი ამისთვის, რომ მოგუმართეთ ამის საფეთნად, მაგლერიცია და რა თქონდა არ არის მაშინ. მადლობა. მადლობა. რაღაც მინდა თვითონ ამ თემის ანოტაციაში აღნიშნული, აი ეს კავია, რომ იმ ციკლის ერიდა ბედის ამსათაობის ქვეშ გააერთიანებს რომანები, ბიოგრაფიული რომანები, ესე და ასე შემდეგ, მოითხოვს დრო და დრო ასეთ ამისურ პროცესს და მე მომენჩვენა, რომ გარკვეულად ეს ბოლოსიტყვა, როცა და წინააღმდეგობაში მოდის, ნამდვილად დარწმუნებულია, რომ თვითონ როსტომი არ მოიაზრებს მაშინას ანოტაცია არ იქნებოდა ამ წელს, თვითონ როსტომი არ მოიაზრებს ამ კალში ერიდაბების ერა. რა თქმა უნდა, თუ გავითვალისწინებთ თავბრუნია იმას, რომ ესეც როსტომი თვითონ წერს, რომ ეს არის ქართული ეროვნული ხასიათის ერთ-ერთი გამოხატულება, ბუნებრივია, ძალიან ლოგიკური იქნება მოვათავსოთ ის ერიდაბების კალში ცხადია, მოგარო მიგონია, რომ ეს ჩემი აზრია, მე უფრო ანოტაციას ვეთანხმებით რბოლოს სიტყვაობას. ის მაინც სხვა მნიშვნელობის სამია არიან ეს ბიოგრაფიული რომანი. ეს არის კიბაც შედარებით უფრო ამოსუნთქვა რომანებს შორის. საერთოდ შემოქმედს ყველახელოვანს ახასიათებს ალბათ ეს. აი გაგს მე მინდა ხშირად მომყავს რომ გიორგი შენგელაიას მაგალითად, გიორგისთვის არის ძალიან კარგიოდ დამახასიათებელი ეს თვისება, რომ გადაიღებს ძალიან სერიოზულ ფულს ფიროს მას, მერე გადაიღებს ნიშანი დარჩებიან სიყვარული ყველას უნდა და მე როცებ გადაიღებს ახალგაზრდა კომპოზიტორის მომზადებას. აი ეს რაც ეს მგონია, რომ სწორედ ამოსუნთქვა სიყვარული ვენახში ფილმს შორის და დაახლოებით ასე მგონია ეს დუელი. სიყვარული ვენახში. უკაცრავად, გიზოს რო კითხავს, უკაცრავად, ვისეთ არჩევნებია, რიას თუ სოსო.
იზოეთის ბევრი თანხმები გამკრელიზის დასკვნა. მოგელი თუ დუელი ყოველსა მე თალევა და პირველი გასროლის უფრო უნდა მქონდეს მე ხალში გა. ასე რომ შეიძლება. შეიძლება. სოსო წაიქცევა. ორიგინალი ეს უკვე კანონზომიერება. კანონზომიერება არ დაიგობა და ფაქტობრივი ბასარი დამთავრდა.
შეიძლება კიდე. საინტერესო დასკვნები გამოვიდა და ივანე ამირხანაშვილმა წიგნიდან მოყვა გამოხმაურება ზაზარის ამიძის. ცენ წიგნი დაწერა პატარამონოგრაფია და შეიძლება ითქვას პატარამონოგრაფიაც კი. ალბათ კიდევ მოყვება გამოხმაურება შეიძლება ყველა მკითხველმა თავისებური დასკვნა გამოვიტანოს სხვადასხვა რამის ახსნას, მაგრამ ფაქტი არ შეიცვლება. ასეთი გამოცდილება გვიჯობს პარტნიორს პატრონის გუნდზე ჩვენ სამოსათაფეთი ასეთი გამოცდილება ჯობია და ყველაში გამოცდილება ხომ დუელების ტროპი კამბახანია წავიდა მაგრამ რეასტის არ იყოს ყოველთვის იქნება ღირსების დაცვის დრო ღირსების დაცვის დრო აბა ყოველთვის ყოველ შემთხვევაში ვის არ არის დუელში მოყრული ხო ღირსების დაცვის დრო აბა ყორავში გვაქვს შეკითხვა და ბაზაროს კონფორტ და რუკა ყორავში გვაქვს რამდენიმე სიტყვით მოგახსენებთ პირველ რიგში რადგანაც აქ განსაკუთრებული ყურადღება ეპილოგზე გამახვილდა და მე თავიდანვე დავიწყებ რომ ალბათ ნებისმიერი წიგნის ყველაზე დიდი მიგნება არის სათაური ეს რო ეს არის უზუსტესად მიგნებული სათაური ისევე როგორც დღეს დღევანდელი ბატონიერ გუჯას წიგნი ბატონიერ გუჯას წიგნი თავიდან რო გითხულობ ყოლიმგრაფ თავიდან არაფერს არ გეუბნება მაგრამ იმ ტექსტს თუ რომელიმე სათაური მიესადაგებოდა ზუსტად ის კოლიმგრაფ ანალოგიურად მიმაჩნია ბატონი როსტომის ეს ქართული დუელიანი იქ შეიძლება ყოფილიყო ქართული დუელის ისტორია ქართული საზოგადოება და ქართული დუელი მაგრამ აი ესეთი კარგი პოეტურის და შინაარსობრივად მაქსიმალურად მისადაგებული სათაური როგორც ამ ნაწარმოებს აქვს მგონი ფერს არ აქვს ხო ახლა რაც შეეხება თვითონ ტექსტს ბატონი როსტომისთვის ახლა კი არ პირისპირ ხარ კი არ უნდა თქვა მაგრამ მისთვის ჩვეული არის რაღაც საოცარი გულისხმიერება მეცნიერული კეთილსინდისიერება ალღოიანობა საოცარი ალღო გააჩნია ამ დღეს ეს თემა როგორც აქ თქვენ ძანეთ რომ მეტის მეტად აი მიფუჩეჩებული იყო ნამშრომების სახით იყოფებოდა ლიტერატურის წიაღში მაგრამ ასე თავ მოყრილი